გამარჯობა პატივცემულო საზოგადოებო, სანამ თავარ სათქმელს ვიტყოდე, ჩეულების ამერ ვარ არა ამ საჯარო ჭრილში თავი ვალდებულად მიმოსნია, მოგახსენოთ ჩემი კორნალობის მიმდინარე სტატუსი. დასრულდა პირველი ეტაპი ორთვიანი ქიმიოთერაპიის, უკვე მეც ანუ რვა კურსი ქიმიის და სხვა პრეპარატების, უკვე მეცხრეც კი მოვასწარი გამეარა, ეს მხოლოდ დასაწყისია ამ გზის და ქიმიები კვაყოფილები არიან. პირველი შუალედურიც არ ქვია ამას, პირველი შედეგებით, როგორც ზედაპირული, ასე სიღრმისეული ანალიზების. ამ თვეში, მესამე თვეში გაირკვევა უკვე ამ მონაცემების ასე თუ ისე შუალედური დინამიკა და იმედი მაქვს, რომ მეცოდინება კიდე რამდენი ქიმია და უახლოვდები თუ არა შემდეგ ეტაპს, რომელიც გულისხმობს ერთ ან სამამდე ძვლის ტვინის გადანერგვას. მერე კიდე რა იქნება, არ ვიცით. ეს არის სტატუსი. ყველას დიდი მადლობა ლოცვისთვის და ხარდაწერისთვის. მე ვიბრძვი და ხნედვარ და მადლობა მერც ამ საოცარი რაღაც განსასწრებისთვის, საიდანაც არ უნდა მოდიოდეს ის და გაოცებული ვარ ამ რაღაცა მოგზაურობით, რომელსაც გავდივარ. რა იქნება, ნახოთ. იმ დღეს ჩემი ერთი ახლობლისთვის უთქვამს, ერთ ადამიანს, მე შემიძლია დავასკვნა ლიბერალს. მე რა თქმა უნდა ამ ადამიანის სახელი არ ვიცი, იმიტომ რომ ჩემი ახლობელი კაცური კაცია და არც ჩვენ გვიკითხავს და არც მას უთქვია ვინ არის, რომ მაგანურად გააკეთაო ჩემზე უთქოს. ეგო სოფლიო დონის პოლიტიკოსი ყოფილაო ამ ავანტოფობის გათამაშებითო და ჩემი ხმაო მაკაც ეკუთვნის აწიო, ხო და მინდა ვთხოვო ამ ადამიანს ყოველგვარი განკითხვის გარეშე, რომ გეხვეწები. მე ჯერ არ ვიცი საერთოდ სად მივდივარ ამ გზაზე, მაგრამ თუ როდის მე იქამდე მივიდა საქმე, რომ მე როგორც ადამიანი ვინც განვაცხადე, რომ ამ ჩემთვის საძულველ პოლიტიკაში შევედი, მართლა დავდექი იმ ადგილას, სადაც ვიღაცის ხმა, ვიღაცამ უნდა მე მომცეს თავის ხმა, აი შენ გეხოწები, ნუ მომცემ მაგ ხმას რა, იმიტომ რომ გამოდის, რომ შენ გინდა მიცე ხმა ადამიანს, ვინც ატყუებს საკუთარ რვა შვილს, რომლებსაც გული უსკდებათ და ოთხი თვე არ უნახია, თავის მშობლებს, დიაბეტიან მამას, რომელსაც სიცოცხლე მოესწრაფა, ღმერთმა დიდხანს მიმყოფოს ამითი, და რომლებიც ჩემი 100 წლის ბებიას ამას არც კი ეუბნევიან და ატყუებს პატრიარქს და მთელს ეკლესიას და საერთ ყველას. და თუ გინდა ეგეთი ხალხისთვის ხმების მიცემა, ფართო არჩევანი გაქვს სამწუხაროდ, თუ შენთვის საბედნიეროდ საქართველოში და მეტი დაერჩია მაგაზე გაის, მაინც ვერავის ვერ იპოვე ამ საქმეში. ეხლა კი ჩემი მთავარი სათქმელი, ხვალ კვირას 6 საათზე პარლამენტის წინ ჩვენი მეგობრები ალტინფოდან ეძახიან ყველას 5 ივლისს დაკავებული ჩვენი ბიჭების გათავისუფლების მოთხოვნით და მე რო თბილისში ვიყო და გარეთ გასვლა შემელოს, აუცილებლად წავიდოდი მანდ. ეს ბიჭები არიან გმირები, ვინც იცავდნენ, არ დაიზარეს ეროვნულ ღირებულებებს უსაშინლესი, ყოვლად მიუღებელი პროვოკაციისაგან, რომელიც როდისმე რო დაუშვათ, ნუ დავიღუპებით რა. არავითარი მოძალადეები ეგ ბიჭები არ არიან, ეგენი არიან მსხვერპლი პროვოკაციის. მინდა გავიმეორე, რომ დასაჭერები არიან ის ხალხი, ვინცეს პროვოკაცია დაგეგმა, პირველ რიგში ის აქტივისტები, ვინც გამოაცხადეს ეს პროვოკაცია, ის ხალხი, ვინც ჩაატარა ლისის ტბაზე თუ იპოდრომზე თუ სად იყო ის მსგავსობა,
და ვინც ვერ შეძლო ჩატარება თავისი მთავარი აქციის, თუმცა იმისთვისაც დასასჯელები არიან. დასასჯელები არიან ის პროვოკატორები, ვინც ლიბერასტულ ტელევიზიებში ტრეინინგები ჩაუტარა და მიუქსია ხალხს. აი ეს ტელეტერორისტები, რომლებსაც ჟურნალისტები ქვიათ, და მე ასო არ მაინტერესებს, როგორ იწოვდნენ ისინი ხალხს ცემატყებაზე. ერთი ვინმე დაინტერესდა, რეებს კადრულობდნენ ეს მაიმუნები იქ. რაც ეხება იმ უბედურვის, რომელიც დაიღუპა ლექსო, სრულიად ცხადია, რომ ის არ დაღუპულა იქ მიღებული ტრავმების გამო, რისგან დაიღუპა. გასარკვევია კიდე და ღმერთმა აცხონოს მისი სული, შეეწიოს მის ოჯახს და ღმერთმა უშველოს ყველა მის გულშემატკივარს და მე ჩემ ლოცვებში მაგაც ვიხსენია. რაც ეხება ამ ჩვენ ბიჭებს, ესენი გმირები არიან, რომლებიც შეეწირენ უკვე გაიღეს მსხვერპლი და უკვე ციხეში შეხედა ქართული და ქრისტიანული ტრადიციების დაცვისათვის. თავრობას მინდა მიმართო, რომ ეს შუაშისტობა ხო გინდოდათ, რომ შუა გაკრეფილიყო, აი ხა ეკრეფება შუა. აქეთ იქნება ერი, ეროვნული ფლანგი და იქით იქნება ლიბერალები, რომლებსაც ნელ-ნელა მოაქცევთ, სადაც მათ ადგილი ეკუთვნით და თქვენი ეს ცდელობა, რომ რაღაც ნორმალური ლიბერალიზმი არსებობს, ხო ხედავთ, რითიც თავდება. თქვენი ეს ცდელობა, რომ თქვენ უკეთესი ლიბერალები ხართ, ვიდრე ნაცფაშისტები, აი ესენი, ვინც ყველაზე მეტ წყვირიან არაძალადობას, და თვითონ არიან განსახიერება ძალადობის, ხო ხედავთ, რითიც თავდება თქვენთვის. არც თქვენი შუალედური პროექტები ამერიკელებთან შეთანხმებული გახარიას სახით და არანაირი სახეცვლილებები არ გიშველეთ. აი როგორც ცნობილ ფილმში ტერმინატორი იძირება იმაში, რა ქვია, ლითონის, თხიარ ლითონში და სხვა სახეებს იღებს ბოლო მომენტში, ეგ მოგდით ეხლა. ამიტომ აერჩიეთ, ან გადმოდით ეროვნულ ფლანგზე, იქ სიმულაციას ერი არ გაპატიებთ, ან დაიღუპებით დანარჩენ ლიბერალებთან ერთად. სხვადრო მოდის ეხლა. ეს ჩანს ნამახვან ჰესსეც. მადლობა კიდევ ერთხელ რიონის ხეობის ცველებს, იმ ოქროსავით ახალგაზრდა კაცს, ვარლამ გოლეთიანს. თუ ეს რაღაც ხრიკი არ არის ენკას მხრიდან, წინა საარჩევნო მთავრობასთან შეთანხმებული, თუ მართლა გააუქმეს, ეხლა აწი უნდა ვიზრუნოთ, როგორ დავიცვათ თავი ამ ბარბაროსული ჯარემისგან, როგორ დავაძროთ თავები იმ ჩინოვნიკებს და ქვეყნის მართველებს, ვისი წყალობითაც გავეხვიათ ამ შარში, და უნდა ვაკეთოთ ჰესებზე, დიდ ჰესებზე ის, რაც არაერთხელ მითქოს საჯაროდ. მაგრამ ამ შემთხვევასაც დააკვირდით, ძალიან გთხოვთ, რა მოხდა. როგორც არ ბლოკეთ, როგორც არ ებრძოლეთ ხალხის ნებას, ვერაფერი ვერ უქენთ. იგივე იქნება აქაც. სირცხვილია, რომ ქვეყანაში, რომელშიც სერიული მკვლელები და ბანდიტები ქუჩაში ყავთ გამოშვებული პოლიტპატიმრების სტატუსით და ზოგი საერთოდ წარც კი დაგიჭერიათ და პარლამენტში კი შეხედან, კიდე უარესები ამ ბანდიტებზე. აი ესეთ ქვეყანაში ხალხი, ვინც ტრადიციას გამოესარჩილა, გიზით ციხეში. ჩვენებს კი ერგულისყოფ ხალხს, მინდა მოუწოდო ყველანი, მე ხა რა უქნა აქედან, მე თვითონ ვერ მივდივარ, მაგრამ ესე ვიტყვი, რომ მე რო ყოფილიყავი თბილისში, ეხა და საერთოდ რო ქუჩაში გასვლა შემელოს, ნამდვილად იქ ვიქნებოდი. არა აქვს ეს მნიშვნელობა, ვინა ორგანიზებს ამას, ვისაც არ მოგწონთ ალტინფო, მაინც იქ უნდა მიხვიდეთ. იმიტომ რომ ეს არის სოლიდარობა ერის. მეტი ხალხი უნდა მივიდეს იქ ხვალ 6 საათზე კვირას პარლამენტის წინ, ვიდრე 5 ივლისი იყო. იმიტომ რომ ეს ჩვენი დათითოცალება გუბავს ჩვენ. და ამიტომ ყველას, ვისაც დაზარებია, ეპაზორებოდა 5 ივლისი ქმისვლა, ვერისბახში ჩვენთან მოსვლა, ამირანის კინოთეატრთან მოსვლა და რატომღაცაც არა ძალადობას, მე ამაზე მეტი ძალადობა რა გინდათ, რაც იყო ბოლო 30 წელი, გავნახეორდით. თუ ვისაც არ ესმის, რომ ერთ-ერთი და იგივეა, მევახშეობაც, აზარტული თამაშების, ნარკოპოლიტიკაც, ტელეტერორიზმიც და გარყვნილების პროპაგანდაც, ერთი და იგივე ძალადობაა ჩვენზე. იმას არაფერი არ ესმის. ამიტომ რაც დარჩა ჩვენში, გეხვეწებით კვირას, როგორი დაკავებულიც არ უნდა იყოთ,
მიდით და მოითხოვეთ, როგორც მე ვითხოვ ახლა, როგორც შემილია იმ ბიჭების საჩქარო გამოშვება. ხელისუფლებას ვეუბნები, აღარ გამოგივათ, სხვა დრო მოდის საერთოდ. სულ მალე ნახავ, ყველაფერი აგიხდათ, რასაც გეუბნეოდით. ეს პერიოდი თქვენი მუქარები წაგვიხდა ნაწილობრივ, მაგრამ ვერ გაგვაჩერებთ, ვერ დაგვაშინებთ. კიდე ეცდებით, იგივე მეტი ხალხი იქნება მზად ციხეში წავიდეს ამ ჩვენ გაუბედურებულ ქვეყანაში. ოღონდ კი ეს რუბიკონიც არ დავთმოთ და ის ყველა რუბიკონი, რაც გადმოლახეთ, იმას უკან გადაგალახიებთ და გავწმინდავთ ამ ქვეყანას ლიბერალური იდეოლოგიისგან. ყველანი პარლამენტთან კვირას ხვალ 6 საათზე, 18 საათზე ამ საღამოს ბიჭების გასანთავისუფლებლად. გვანდლობთ, მომავალ შეხვედრაზე.